ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს. გიორგი ბარამიძე დიდუბეში კენჭისხას კიდევ ერთხელ აპირებს. დიდუბის რაიონში მასთან შესახვედრად 30-მდე ადამიანი შეიკრიბა. ბარამიძემ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გააცნობა. სიღარიბის დაძლევა, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, პენსიების გაზრდა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, განათლების სისტემის სრულყოფა. ამ რეფორმების გასატარებლად ნაციონალები დამატებით მომდევნო 4 წელს ითხოვენ. გვინდა რომ რაც დავიწყეთ ეს დაწყებული საქმე ლოგიკურად გავაგრძელოთ. ვეცდებით რომ ყველას მიმართ ვიყოთ კეთილგანწყობილები, ყველას საღაზრს მოусმინოთ, ყველას საღალ კრიტიკას პატივისცეთ. ეს გაჭირებული ხალხი მაშინ გახსოვხართ, როცა რო თქვენ ჭირდებათ. ხალხი ერთხელაც თუ გახსენებიათ, გინდა გადასახადებს, აი 100 ლარი პენსია მაქვს. 80 ლარი გადასახადი მომდის. კი ბატონო, მეტყვი რომ შუქი არ ჩართო, გაზი არ ჩართო. თუ ისე გინდა ასე მომკვდარვარ, გინდა ისე მომკვდარვარ. ხო, არა? არა, მნიშვნელობა. თუ მიგიტანიათ ეს რომელიმე გურთან, რომ აი ცოდვები არიან, ჩვენი დედისტოლები არიან, ან ჩვენი მშობლები არიან. ასე ერთი აზრი ყველგან ვერ იქნება, ქალბატონო. ზოგს ესეთი მოწოს, ზოგს ისეთი მოწოს. თუ სხვა მოგწოს, თქვენ იმას დაუჭერთ ხალხს. პრობლემა არ არის, ქალბატონო.